სიცოცხლის გადარჩენის დაუჯერებელი ისტორიები, სადაც ექიმები ადამიანების ჯანმრთელობისთვის უკომპრომისო ბრძოლაში ერთიანდებიან. ევექსი ჰოსპიტლების ყველაზე მასშტაბური პროექტის სიცოცხლის ელჩების ახალი სეზონი იწყება. ჩვენ უკვე მოგიყევით 2019 წლის 27 ამაღელვებელი და უნიკალური სამედიცინო შემთხვევის შესახებ. 8 ნომინაცია, 45,000-ზე მეტი ხმა, 5 მილიონი ნახვა. ჩვენ გაგიზიარეთ გამორჩეული ისტორიები და გაგაცანით სამედიცინო პროფესიონალები, რომლებმაც ადამიანების ცხოვრება შეცვალეს. სიცოცხლის ელჩები გრძელდება. ერთად ვიამაყოთ.